აგვეწია სიახლე, რომ ოცნება აპირებს ოცეული წარადგინოს ახლად გახსნილი ოფისის მიმდებარე ტერიტორიაზე. დიდი ალბათობით სწორედ იქ იქნება დღეს შუშის კოლბა, რომლის უკრიდანაც ივანიშვილი გვირდება აქ ავტორიტარიზმს. თქვენ როდის აპირებთ ოცეულის წარდგენას? ხომ არ არის რამე სიახლე ამ ფლანგზე, თუ ეს არ არის აქტუალური ოპოზიციაში? ჩვენ ეხლა მთელი საქართველოს მასშტაბით გვაქვს კამპანია. ჩვენი პარტიის ლიდერები და კოალიციის ლიდერები არიან საქართველოს მასშტაბით გაშლილი. იმის გარდა, რომ ჩვენ კოალიციაში გვყავს პარტიები, რომლებიც არიან გამოცდილების და მათ არაერთ არჩევნებში მიუღია მონაწილეობა, ასევე ვართ ახალი პოლიტიკური პარტია, რომელსაც ჭირდება შესაბამისი ინფრასტრუქტურა. ჩვენი ამოცანა არის, რომ ეს ინფრასტრუქტურა შეიქმნას და 2024 წლის 26 ოქტომბრის არჩევნებისთვის არამხოლოდ მოტივირებულები ვიყოთ გამარჯვებაში, არამედ ამ გამარჯვებისთვის მზად ვიყოთ. და ის, რასაც თქვენ დაიწყეთ შესავალში, სათყოფნა სწორედ ამას გულისხმობს. ჩვენ ვიცით, რომ გვექნება მნიშვნელოვანი შედეგი. აღნიშნეთ კვლევა და ყველა კვლევა ამბობს იმას, რომ ოპოზიციასთან ქართული ოცნება მარცხდება, მაგრამ გვაქვს გამოწვევა. და ეს გამოწვევა არის ის, რომ ქართველი ხალხი, ამომრჩევლები, განსაკუთრებით რეგიონებში, სადაც დავამარცხეთ, პირდაპირ გეტყვით, ნიჰილიზმი დამარცხდა. ანუ ოცნების ხელისუფლებიდან წასვლის შესაძლებლობა უკვე ეს დაშვებულია. ამას ჩვენ ველოდით კიდეც, უბრალოდ არის ახლა შემდეგი გამოწვევა. და ეს გამოწვევა არის ის, რომ ხوار იქნება ოპოზიციაში და ამას გულწრფელად ვთქვა, აქ საფუძვლები წლების განმავლობაში, ხო? და ვიცით ეს, ხوار იქნება ოპოზიციაში ისეთი ძალა, ისეთი პარლამენტის დეპუტატი ები მომავალში, ვინ შესაძლოა და თქვენ თქვით, რომ ქართულ ოცნებას შეუქმნის კოალიციას? არამხოლოდ კოალიციას შეუქმნის ქართულ ოცნებას, არამედ ქართული ოცნებისთვის სასარგებლო მთავრობა, შეიძლება იქ ვიღაცა პრემიერ-მინისტრი იყოს, სხვა რაღაც ძალოვანი მის ამ კონფიგურაციებში, ამ პოლიტიკურ სიჭრელეში და პოლიტიკურ გარიგებაში არ შევა. ეს არის მნიშვნელოვანი. ჩვენ ვცდილობთ, რომ დაუბრუნოთ мотиваცია ამორჩევას. ჩვენ გვინდა და ხმართ ვარ დარწმუნებული, ამორჩეველში ერთ წმენა გამარჯვების არის დაბრუნებული. ამაში დიდი როლი შეიტანა ქართულმა ამომრჩეველმა და მოქალაქეებმა თვითონ ორი თვის განმავლობაში, როდესაც საპროტესტო აქციებზე წინააღმდეგობის, ასე ვთქვათ, კერებს ქმნიდნენ, არამხოლოდ თბილისში, არამედ ბათუმში, ქუთაისში, ზუგდიდში. და აქ არის მთავარი საკითხი შემდეგი, რომ ეხა კოალიციას თუ შეუკრავს რომელიმე ოპოზიციური პარტია, ეს სამწუხაროც აღარ იქნება, უკვე ტრაგიკული მდგომარეობა იქნება. თამაში დარწმუნებული, რომ ესე არ მოხდება. არამხოლოდ კოალიციაზეა საუბარი, არამედ ოცნების სასარგებლო კონფიგურაცია ხელისუფლებისა, რომელიც ძინა არის თანამშრომლებს ივანიშვილთან თავრობის ფორმირების ივანიშვილს და ვისგან ჭირდება ციცხადე, ვისგან არ გაქვთ ასეთი ციცხადი პასუხი ოპოზიციურ ფლანგზე ამ დრომდე, იმიტომ რომ განაცხადი ბევრს აქვს გაკეთებული, რომ ამას არაპირებს ყველას და მათ შორის ჩვენი გუნდის წევრები. ჩვენ მხოლოდ 4-ეული ხوار იქნება პარლამენტში წარმოდგენილი. ჩვენ დაახლოებით პარლამენტის წევრთა 1/3 იქნება კოალიცია ცვლილებისთვის შემადგენლობით პარლამენტში. მათ შორის პირველ რიგში ჩვენ გულისხმობთ საკუთარ თავებს და გულისხმობთ იმ ადამიანებს, ვინც ამ კოალიციას მოწერილი და ფუკუხელი ასეთ შეთანხმებაზე ნაციონალურ მოძრაობას გაკეთებული აქვს ასეთი განცხადება, ლელოსაც, ზლიერ საქართველოსაც გაკეთებული აქვს, უნგუში დავით უსუფაშვილს კითხე პირდაპირ ეთერში და მათ თქვენს რომ გამეორება ცოდნის დედა, რომ ჩვენ ეს გაცხადებული გვაქვს და ვისაც უნდა კი ბატონო თქვა ხელახლაო, მაგრამ აი ვინ რჩება, ვისი კიდს გენდო წინასწარ გინდათ რომ იყოს იმ სუბიექტს, რომელსაც შანსი აქვს გადალახოს 5%-იანი ბარიერი, ან მიჯნაზეა, ან ვერ ვახავს, მაგრამ მაქვს მნიშვნელოვანი ამომრჩევლის მხარდაჭერა. ყველა ამ ადამიანის, ვინაიდან ქართველი ამომრჩეველი არ იყოს დაბნეული, რომ მას არ უნდა უცნება ხელისუფლებაში, მას არ უნდა რუსული ხელისუფლება და აქვს რამოდენიმე არჩევანი, ხო? ამ არჩევანიდან მან სწორად რომ გააკეთოს არჩევანი და შემდეგ არ აღმოჩნდეს ის, რომ ის ოცნებასთან იყო კრიტიკული, მას ის არ მოწონს იმ სოციალურ-ეკონომიკური პოლიტიკის გამო. მაგრამ მას შეუქნა თავრობა. მას შემდეგ ის აღმოჩნდეს, ოღონ არამხოლოდ მას შეუქნა რამ თავრობა, არამედ ამ პარტიების შემადგენლობაში მყოფმა ადამიანებმა. უყურეთ რა ვსაუბრობ? ორი ადამიანი, სამი ადამიანი, ოთხი ადამიანი. ანუ ივანიშვილი დაიწყებს ვაჭრობას წაგების შემთხვევაში, ის შეეცდება გადაიბიროს მანდატების კონე პარლამენტის წევრები. აუცილებლად, ეს არის რუსული მეთოდი და რუსული მეთოდების გამოყენებით სხვადასხვა გზით და შესაძლებლობით ოცნება და ივანიშვილი ეცდება, რომ ეს
გააკეთო. ჩვენ ერთი რამ გვინდა, აი ერთი პირველი ამოცანა ვთქვით და ამოცანას კოალიცია ცვლილებისთვის ხსნის და ამ ამოცანას შეეწინააღმდეგება ეფექტურად. მეორე ამოცანა გვაქვს შემდეგ. 26 ოქტომბრის არჩევნებამდე ქართული ოცნება ელექტორალურად გავტეხოთ წელში, ქართული ოცნების დაბალი და საშუალო მენეჯმენტი დავარწმუნოთ იმაში, რომ ქართული ოცნება მარცხდება. ეხლა მე ზარქვას არ ეშოვება არაფერს. ზარქვას ვერაფერს ვერ დავარწმუნებთ, გამორიცხულია ზარშევა 2027 წელსაც ხელისუფლება შეგვიძლია საკუთარი თავი. ამას კონკრეტულად არის პერსონალიებზე არ არის საუბარი. უბრალოდ იმ ადამიანებზე, ვისაც აი დღეს ვიზეს გასოცნება ამდროდე, კი ბატონო. აი დიახ, ვიზეს გასოცნება ამდროდე და ამ ადამიანებს მინდა მიმართო. აი პირდაპირ გეტყვით, რეგიონებშიც კი ქართული ოცნება არის სუსტად ადმინისტრაციულ ნაწილში, რესურსულ ნაწილში შეიძლება ყველაფერი აქვს და ფული ძალიან ბევრი აქვს, მაგრამ ქართული ოცნების ამომრჩეველი ხარდაჭერა აქვს. ამომრჩეველი ყავს ქართული ოცნებას, მაგრამ მათ ამომრჩეველში დაკარგულია რწმენა და დაშვების დონეზე არის უკვე ის განცდა გაჩენილი, რომ ქართული ოცნება ხელისუფლებიდან მიდის. ჩვენ ეს უნდა გადავიტანოთ მათ პარტიულ აქტივში. მარტო ამომრჩეველში არ არის საკმარისი. პარტიულ აქტივში დაბალ და საშუალო მენეჯმენტში. ეს დაწყებულია ყველა ველაპარაკებით. აი დაბალ საშუალო და დაბალი დონის ქართული ოცნების საარჩევნო წევრებს, მათ შტაბის წევრებს ვეუბნებით, რომ თქვენ არანაირი საფრთხე არ გემუქრებათ. ეს თქვენი არჩევანია, გასაგებია, რომ დღეს უჭერთ ხარს ისეთ პოლიტიკურ ძალას, რომელთანაც საქართველოს მომავალი არ არის დაკავშირებული, მაგრამ თქვენ გონივრულ დროს პერიოდში უნდა მიიღოთ გადაწყვეტილებები და არ შეასრულოთ ის დავალებები, რა დავალებებსაც ქართული ოცნება მოგცეს. ანუ კანონთან შეუსამო. სხვა შემთხვევაში ადამიანები თავისუფლები არიან და ეს უნდა გააკეთო. მე ღმათ ვარ დარწმუნებული, რომ 26 ოქტომბრამდე ქართული ოცნება დაბალ და საშუალო მენეჯმენტში ჩამოიშლება შესაბამის ოლქებში. ამის ამ ოპტიმიზმს მაძლევს ის რეალობა, რაც ამომრჩეველშია და რა შეიძლება პოლიტიკური პარტიების პასუხისმგებლობას დააკომპლექტოს სია ისე, რომ ივანიშვილს არ დაუტოვოს გზა ადამიანებთან ვაჭრობის. გასაგებია, რომ მანდატების მეტი მანდატის მიღებას ივანიშვილი ყველა გზით ეცდება, მათ შორის ადამიანების გადაბირებით და ეს მან იცის, არაერთხელ უქნია. არის ამ შემთხვევაში არის თუ არა პოლიტიკური პარტიების ასე ვთქვათ პასუხისმგებლობა დააკომპლექტონ სია ისე, რომ ეს რისკი იყოს მინიმალური. აუცილებლად ჩვენი ოთხი ლიდერი ამ პასუხისმგებლობის მაგალითია თავისუფლ. ორი ლიდერი არის პოლიტიკური პარტიის მასა იყო. ხო და მიგივარ მაგალითია, აი გულწრფელად ვამბობ. ეს ადამიანები არიან ლოკომოტივი, თუნდაც ჩვენ მე ამ შემთხვევაში მხოლოდ ჩვენ კოალიციაზე ვისაუბრებ. ჩვენ კოალიციის ნაწილში ესეც ჩვენთვისაც ეს არის მნიშვნელოვანი გამოწვევა. ამას ემსახურებ. პირველი გამოცდილებაა ეს თქვენთვის პარტიული თვალსაზრისით. როგორც პიროვნებისთვისაც პირველი გამოცდილება კი და ბევრი ახალი ადამიანისთვის, რომელიც შემოუერთდა პოლიტიკას, მაგრამ ეს ახალი ადამიანები პოლიტიკას შემოუერთდნენ იმის გამო, რა რეალობაც დგას დღეს ამ ქვეყანაში. ძალიან ბევრი კეთილსინდისიერი და პროფესიონალი ადამიანი საკუთარ საქმეში რეალიზებული და წარმატებული დღეს შემოვიდა პოლიტიკაში და ჩვენი გუნდის წევრები არიან, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებას არ უნდა მიეცეს შესაძლებლობა ხელისუფლებაში ყოფნის და მისი მართლობის გაგრძელების. სხვა შემთხვევაში ხედავთ იმ დაცინვას, რასაც ისინი აკეთებენ, აი თითქოს სამთავრობო არასამთავრობო ორგანიზაციებს რო აკეთებენ და ჩვენ დაგაფინანსებთ. ოდესაც ხალხს დასცინიან და პირველად მათი ხელისუფლების პირობებში ავანებოდ ევროკავშირთან დაკავშირების საუბარს, ეს ისაც ყველა მის. აი პირველად საქართველოში ბოლო წლებში ხდება ის, რომ ის შევარნაძის დროს, სამოქალაქო ომის დროს არ მომხდარა, აფხაზეთის ომის 2008 წლის ომის, ოდესაც უფრო მეტი ადამიანი იღუპება და გარდაცვალება უფრო მეტია სტატისტიკურად ვიდრე დაბადება. ამას დავამატოთ ის იმიგრაცია, რაც ემატება და დემოგრაფიული პრობლემები. ქართული ოცნების ხელისუფლებაში საქართველო არ იქნება ქართული სახელმწიფო. პირდაპირ ვამბობ, ქართული ინტერესის, პროქართული ხელისუფლებასთან ერთად საქართველო აღარ იქნება ქართული ეროვნული ინტერესის გამტარი სახელმწიფო. ქართული ოცნება ასრულებს იმას, რასაც მათ შორის პრორუსული ხელისუფლებების დროს, აი ასლან აბაშიძე რო ყავდა რუსეთს, ასლან აბაშიძის დროს ასლან აბაშიძე არაკეთებდა ამას და ამ მასშტაბით არ უხრიდა თავს რუსეთს. ქართული ოცნება აკეთებს ყველაფერს. ქართული ოცნება არ არის პროქართული, პროევროპული რო არ არის, კიდევ ერთხელ შევთანხმდით, ქართული ოცნება არ არის პროქართული ხელისუფლება. ქართული ოცნება რუსეთის სანუკვარ ოცნებას ასრულებს საქართველოში, რომ ქართველები ამ ქვეყანაში არ იყვნენ ბედნიერები, თავისუფლები და რაც შეიძლება მეტი ქართველი ტოვებდეს საქართველოს. ივანიშვილის მხარეს ბევრი რესურსია, დიდი ფული პირველ რიგში. გარდა ამისა, პარტიული ინფრასტრუქტურა წლების განმავლობაში, ასევე კრიმინალური დაჯგუფებები, რომლებსაც აქტიურად იყენებს პოლიტიკა.
პოლიტიკაში და ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი, რომელიც მიტაცებული აქვს და იქნება ეს პოლიციელი, მოსამართლე, პროკურორი თუ ასე შემდგომ, ჩვენ ძალიან ბევრი პოლიტიკური დაკვეთის შესრულების მაგალითი ვნახეთ სამწუხაროდ, ხო? ამ მანქანას რა ამარცხებს წარსულის გამოცდილებით, არის თუ არა ეს ბევრი ხალხი მისული საარჩევნო უბნებთან და მოტივაცია ადამიანების და ბარიერები, რომლებსაც საზღვარგარეთ უქმნიან ადამიანები. აი 4 სწრაფ თითო წინადადებით 4 კრიტერიუმს ჩამოთვლის, რითაც ოცნება დამარცხდება 26 ოქტომბრის საარჩევნოებს. პირველი, აქტიობა. მაღალი საარჩევნო აქტიობა არის გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი. ამით ოცნებას ვაკლებთ იმ ამომრჩევლის რაოდენობას, ვისაც შეიძლება მან ხელი გადაუგიხროს ან იძულებით მიიყვანოს არჩევნებს. ეს პირველი. მეორე, გამართული და მობილიზებული ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები. ჩვენ ვთქვით, რომ მარტო მოტივაციით არ უნდა აღჭურვილები. მოტივაციით იმით, რომ იმის რომ ქართული ცნობა გაუშვათ. ჩვენ მოტივაციასთან ერთად ვართ ცოდნით აღჭურვილები. ეს მეორე. მესამე საკითხი და მნიშვნელოვანი. აუცილებელია და რაც გარდაუვალია, დაბალ და საშუალო მენეჯმენტში შევიტანოთ ბზარი ქართული ცნობის, ხოლო ოპოზიციურ ამომრჩევლებს დაუბნოთ წმენა, რომ ჩვენ ოპოზიცია დავდგებით პრინციპების და ღირებულებების, ასე ვთქვათ, სადარაჯოზე და ჩვენ ნათქვამს სიტყვას დავიცავთ. ეს მესამე, ანუ დაუბრუნოთ წმენა ამომრჩევლებს, რომ ხელისუფლების შეცვლასთან ერთად ჩვენ შეგვიძლია მართოთ ეს ხელისუფლება და უფრო დიდ კრიზისში და ეს ქვეყანა და უფრო დიდ კრიზისში არ შევა ეს სახელმწიფო და მათ შორის არ დაიწყო ეს ოცნებასთან რაღაცა კოალიციების თუ კონფიგურაციების განაწილებას და მეოთხე და გადამწყვეტი. მეოთხე და გადამწყვეტი არის შინაარსი. შინაარსის გარეშე ოპოზიცია ვერ მოიგებს. იმის იმ აკლია დღეს ოპოზიციას. არა, არაკლია, უბრალოდ შინაარსი უნდა იყოს მკაფიო და გასაგები. არის მკაფიო შინაარსი. მკაფიო და გასაგები შინაარსი გულისხმობს იმას, აი მარტივ სტრატეგიას, გასაგებ. აი, როდესაც ლანჩხუთში, სამტრედიაში თუ ახმეტაში, როდესაც შეხდები საქართველოს მოქალაქეს, ქალაქათუ სოფლად მცხოვრებს საქართველოს მოქალაქეს, აუხსნა თუ ის რა მოხდება ცვლილების შემდეგ. ხელისუფლების ცვლილების შემდეგ მოხდება ის, რომ საქართველო დაუბრუნდება თანამედროვე დემოკრატიული სახელმწიფოს პრინციპებს, რომ განათლება იქნება უფრო მეტად ხელმისაწვდომი, რომ მოხდება რეალური დეცენტრალიზაცია და ადგილზე ადგილობრივი მოსახლეობას დაუბრუნდება საკუთრება და ადგილობრივ მოსახლეობას დაუბრუნდება ის შესაძლებლობა, რომ ის დელეგატები, რომელიც სიღარიბის მთავარი გამომწვევები არიან საქართველოში, აი ის დელეგატები, რომელიც დღეს თქვენ თქვით, რომ 20 წელს წარადგენს პირველ 20 წელს, მან მანამდე წარადგინა 30 დელეგატი. აი ამ 30 დელეგატთან არის დაკავშირებული ქართველი ხალხის სიღარიბე. პირდაპირ პროპორციულად. პერსონიფიცირება, ამას ამბობთ. აი პირდაპირ მნიშვნელოვნად გურია, რომ ღარიბია იმ დელეგატების ნამსახურება. ყოფილი მაჟორიტარების უმრავლესობის, ხო? მოქალაქე და საბჭოთა კავშირი და მარტო მოქალაქე და პარტია. ხელისუფლების მხარეს რომ გადადიოდნენ პარლამენტში არის საბჭოთა კავშირის კომისრები, საბჭოთა კავშირის ცეკას რაღაც ეგეთ სახელების წარმომადგენლები, შემდეგ მოქალაქეთა კავშირი, შემდეგ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ახლა ქართული ოცნება. სიღარიბე არის ამ ადამიანების დამსახურება. დღეს რო საქართველოს რეგიონები არის ღარიბი, პირდაპირ პროპორციულად მათი ბრალია. დღეს რო საქართველოს მოქალაქეები ზემო აჭარაში 300-400 ლარად მუშაობენ, პირდაპირ იმ დელეგატის ბრალია, ვინც ყველა ხელისუფლება პლაკატის გაქვთ ხო სურათი მოქალაქეთა კავშირის პლაკატი ერთი და იგივე სტენდზე, შემდეგ ნაციონალური მოძრაობის და ახლა ქართულის და ერთი და იგივე პირს. ისინი პარტიებს ადამიანებს ეწოდა იგივე რეგიონის სიღარიბე. მათი სიღარიბე არის ამ ადამიანების დამსახურება. ქართველი მოქალაქე იმიტომ არის ღარიბი, რომ ეს დელეგატები ესენი არიან დიდრები. ესენი არიან დიდრები, სიმდიდრის პრობლემა არა, პირიქით ბევრი მდიდარი უნდა ყავდეს ამ სახელმწიფოში, მაგრამ ესენი პარავენ ქართულ ხალხს ყოველდღიურ საჭმელს, ყოველდღიურ ფულს და პარავენ თავარს. ბედნიერებას. ბედნიერების ინდექსით რო ვარ ძალიან დაბლა, ეს ნიშნავს იმას, რომ ესენი უკვარავენ ჩვენ ბედნიერებას. წინა საარჩევნო გარემოზე ჩვენ ნახეთ ძალადობა, ადამიანების დასისხლიანება, დაპატიმრებები, არ ვიცი, ყველა მეთოდი, რა მეთოდის გამოყენება შეიძლება ივანიშვილს და დიდი ალბათობით ეს თვენახევარი იქნება რთული. არა მარტო თვენახევარი, პირდაპირ ღია დამბავს, რომ არჩევნების შემდგომ დაიჭერს ყველას და აკრძალოს ყველას, ვინც ნერვებს უშლის ივანიშვილს მარტივად რომ ვთქვათ, ან დაიჭერს და ციხეში ჩასვლამს, გააუქმებს, ან აგენტებად იარლექს მიაწებებს და რაღაცნაირ კასტას შექმნის, რომელსაც აიძულებს როგორც პუტინი, რომ დატოვოს ქვეყანა. გამოცდილი ჟურნალისტებს ზანდებით.
ბევრი წლებია ვადევნებ თქვენ თავს, თქვენ საქმიანობას თვალს, მათ შორის საერთაშორისო მიმართულებითაც მუშაობდით მახსოვს. როდესმე, სადმე მოგისმენიათ ან ანალიზი თქვენი ანალიზის შედეგად ადამიანი ამბობდეს დიქტატურას დავაყენებო. ამის თავი კონდეს და წინასწარ ემუქრებოდეს ხალხს ვენესუელა რო ვენესუელა არჩევნების შემდეგ აღძრას აქვს. ამიტომ მათ არაფრის თავი არ აქვს. განსაკუთრებით მათ არაფრის თავი არ აქვს იმ მიმართულებით რომ თელი ოპოზიციური საზოგადოება დააპატიმრონ ამ ქვეყნიდან გადევნა. ისინი ამას ვერ შეძლებენ, ვინაიდან 26 ოქტომბერს ეს ხალხი მარცხდება. ეს მათ იციან. ერთადერთი რასაც ჩვენებიან, ახლა ადამიანებს ატყუებენ საკუთარ წრეში, რომ ჩვენ კონსტიტუციურ უმრავლესობას ვიღებთ და აი 80-ით რო ჩაგწერს სიაში ან 70-ით, აი არ ინერვიულო და ამით ზოგიერთი ამ ანკეტს წამოეგება. ზოგიერთი ქართულოს თემაში გვაქვს ინფორმაცია, რომ ხვდება, რომ ეს რეალობა არ არის. ეს რეალობა რასაც ახლა დღეს ესენი რაღაცა იმ დაჯავშნული არა. გაქვთ ინფორმაცია რომ იციან რომ აგებენ, მაგრამ არაფერს აკეთებენ საიმისოდ რომ არ ჩაყვნენ? კი, კი, ბევრი მოერიდება. აი ნახოთ, ჩვენ ვიცით რომ ზიმეს არჩევნო პერიოდი გველოდება, ამით არავის არ ვაშინოთ, ჩვენ ამისთვის მზად ვართ. ჩვენ ეს ნაბიჯი გადადგმული გვაქვს კოალიცია სრულებისთვის, ყველა ლიდერს ეს გააზრებული აქვს. ამავდროულად ზიმე პერიოდი იქნება ქართული ოცნებისთვის. მეც ამაში ვარ ხმად დარწმუნებული. რაც უფრო მეტად იქნება ქართული ოცნება ძალაზე ორიენტირებული, მით დაჭკარდება და მით უფრო ასე ვთქვათ, თვალსაჩინო იქნება მათი მარცხი.